Allahumma fridina qurban, Allahumma fridina qurban, ila nadam tam mawsiki qurban, ila nadam tam mawsiki qurban, Allahumma fridina qurban, qurban nusati kafanur yam, qurban nusati kafanur yam, ya Hussein ya Hussein ya Hussein Mawla. Ეგვსას 80 წლის 10 იანვარს ერაყის ქალაქ კერბალაში მაშინდელი ხალიფატის იეზიდის ჯარმადახოცა მუჰამედ შომაულის შვილიშვილი პირველი მუსლიმის იმამ ალის შვილი იმამ ჰუსეინი თავის მცირეწლოვან შვილებთან ერთად ამ უბედურებამ ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია მაშინდელ მუსლიმურ სამყაროში სწორედ ამ მოვლენის შემდეგ ჩამოყალიბდა შიიტური და ალევიური დენომინაციები ორივე სიტყვა სიტყვით მომხრეს ნიშნავს ანუ აჰლე ბეითის მომხრეები იმამ ჰუსეინი დასაფლავებულია ქალაქ კერბალაში. კერბალას ტრაგედიის შესახებ ძალიან ბევრი რამ თქმულა და რა თქმა უნდა ითქმება კიდეც. მაგრამ ახლა მოკლედ მოგაცვდით ინფორმაციას ამის შესახებ. მას შემდგომ, რაც წინასწარმეტყველი მუჰამედი გარდაიცვალა, ქვეყნის მართვის სათავეში მოვიდნენ ემევიელების დინასტია. მათი ხელმძღვანელი მუავია კი ანტიისლამური პოლიტიკის გამტარებელი იყო, რასაც ის საგულდაგულოდ ნიღბავდა. მისი შვილი იეზიდი კი მამისგან განსხვავებით თავის ანტიისლამურ განწყობას და ქმედებებს არ მალავდა. იეზიდის ხელისუფლებაში ყოფნამ იმამ ჰუსეინის მოღვაწეობის პერიოდს დაემთხვა. წმინდა იმამ ჰუსეინი ერთ დღეს არაფათში მიდიოდა სალოცავად, მაგრამ წერილის გამო, რომელიც მან ერაყის ქალაქ ქუფაში მცხოვრებლებსგან მიიღო, იძულებული გახდა უეცრად შეეწყვიტა ლოცვა და იქით წასულიყო. წერილში ნათქვამი იყო, რომ ისინი დაიღალნენ იეზიდის მართველობისაგან, ურჯულო ცხოვრებისა და განუკითხაობისაგან და იმედოვნებდნენ, რომ იმამ ჰუსეინი, როგორც მუჰამედის შთამომავალი, შეძლებდა სიტუაციის გამოსწორებას. იმამ ჰუსეინს სურდა, რომ დაეხსნა ისლამი ურჯულოთა ბორკილებისაგან და აღედგინა წმინდა ყურანის წესები. იეზიდმა იმამ ჰუსეინის ეს გადაწყვეტილება თავის საწინააღმდეგო ქმედებად აღიქვა და მის შესაჩერებლად ჯარი გააგზავნა. იმ სისხლიან დღეს იმამ ჰუსეინი და მისი მომხრეები კერბალასთან დახოცეს და არ მისცეს მიზნის განხორციელების საშუალება ქალაქ ქუფაში. ყოველწლიურად მის საფლავს მილიონობით პილიგრიმი სტუმრობს. დღევანდელი შიიტები და ალევიელები მუსლიმური საზოგადოების 20% წარმოადგენენ. შიიტური დენომინაციის მიხედვით აშურას დროს იმამ ჰუსეინის პატივსაგებად 2 თვის განმავლობაში არ შეიძლება ქორწილის გამართვა. ისინი მეჩეთში იკრიბებიან
და 10 დღის განმავლობაში მარსიებს კითხულობენ, სინას რიტუალს ასრულებენ, ყურანს და ჰადისებს ასწავლიან და ესანს არიგებენ. ხოლო მე-9 დღეს კი თასვას მსვლელობას აწყობენ ქალაქებსა და სოფლებს შორის. ერთმანეთს იმამ ჰუსეინის დაღუპვას უსამძიმრებენ. სწორედ ეს უმძიმესი და წმინდა დღე გამოცხადდა აშურის დღესასწაულად. ის არის თავისუფლების, დაჩაგრულების, დაცვის, სინდისიერების, რწმენის, ქვეყნის და საკუთარი ხალხის ერთგულების მაგალითია. აშურა არ არის ჩვეულებრივი მოვლენა ისლამის ისტორიაში. ის არის სულიერი ჯაჭვი მუსლიმებსა და ისლამს შორის. აჰლე ბეიტს უნდა და ჰუსეინის გლოვა განსხვავებული და დასამახსოვრებელი ყოფილიყო. აჰლე ბეიტი მარტო მკერდზე ირტყამდა. ისლამში დაგმობილია თვით დაზიანება და თვითკვემა. ეს ყველაფერი შემდგომ მოგონილი ცრუ რიტუალია. ჩვენი დენომინაციის მუშტეიდებს დაუშვებლად მიაჩნიათ და ფიქრობენ, რომ ყოველივე ზემოთ აღნიშნული იმამ ჰუსეინის სახელს არ ეკადრება. უფრო მეტიც, შეურაცხყოფს მის სულს. ჩვენც ჰუსეინის გლოვა ისე უნდა აღნიშნოთ, როგორც ამას აჰლე ბეიტი აღნიშნავდა. ამასაც თავისი ფილოსოფია გააჩნია, ეს ეკუთვნის მარტო იმამ ჰუსეინს. ისლამი თვით დაზიანებით სისხლის ყურავს გმობს. ამას ჯობს თითეულმა მუსლიმმა ეს სისხლი იმ ადამიანებს გადასცეს, ვისაც ეს სჭირდება, მაგალითად ავადმყოფებს. უკვე 5 წლის განმავლობაში საქართველოში დამყარდა ტრადიცია, სადაც მუსლიმებისგან კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში ხდება სისხლის გაცემა. არ აქვს მნიშვნელობა რელიგიურ კუთვნილებას. სისხლი ხმარდება ნებისმიერ დაავადებულ ადამიანს, რომელსაც ეს ესაჭიროება. აღნიშნული მოვლენა სახელმწიფოს მხრიდან დადებითად არის შეფასებული. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ყურბან ბაირამის დროს ქალაქ მარნეულში და გარდაბანში საკვები პური უფასოა ნებისმიერი მოქალაქისათვის. სამწუხაროდ ბოლო დროს მომხდარი მოვლენებიდან გამომდინარე, ხალხის ფართო წრეში ისლამი გაიაზრება ისე, როგორც ტერორიზმი, მაგრამ მინდა ყველას უთხრა და დავანახო, რომ ისლამი და ტერორი ერთმანეთისგან განსხვავებული და დაშორებული მცნებებია. დღეკი შამი გარების სახელითა ცნობილი. აშურას დღეს არ შეიძლება ერთმანეთის განაცხენება წყალზე უარის თქმა. ეს კი დასაბამს იღებს იქიდან, როცა იმამ ჰუსეინის მცირეწლოვან შვილებს წყლის მიღების საშუალება არ მისცეს და წამებით მოკლეს. ხოლო ალევიელები კი აშურას განსხვავებულად აღნიშნავენ. ამ დროს 10 დღის განმავლობაში ცხოველების მსხვერპლ შეწირვა და ხორცის ჭამა აკრძალული. გარდა მატერიალური აკრძალვებისა, ადამიანმა უნდა ეცადოს იცხოვროს შეძლების და გვარად წმინდა ცხოვრებით. აშურა აღინიშნება ირანში, იემენში, აზერბაიჯანში, თურქეთში, ერაყში, სირიაში და საქართველოში. საქართველოში მცხოვრები მუსლიმების უმრავლესობას შიიტები წარმოადგენენ. შიიტური დენომინაციის გავრცელება 15 საუკუნეში დაიწყო. ძირითადად გავრცელებულია მარნეულის, გარდაბნის და თელავის მუსლიმებში. ყოველწლიურად აშურას გამართვა მუსლიმი ხალხისთვის უმნიშვნელოვანესი მოვლენა, რაც გამოხატავს მუდმივ ხსოვნას იმამ ჰუსეინისა, რომელიც შეეწირა ისლამის დაცვას. ეს არის წმინდა და ამავე დროს ტრაგიკული დღე, როცა თითეული მუსლიმი ერთიანდება საერთო ტკივილის გარშემო და გლოვობს საუკუნეების წინ თანამოძმეების მიერ დაღვრილ სისხლს.